Politikurma gaertianeba tetrebma tavisupalma sakartvelom da traditsionalistta kavshirma ki sarcheno garemosdan dakavshirebit sagangebo ganzkhadeba gaartseles. Politikurma mokavshirebma sheshpoteba gamotkves sarcheno siebshi darqovebtan svadasqo partiis mimart dagisrebuli jarimebsa da media sashvalebebis mushaobasdan dakavshirebit. Temur Shashiashvilma kakhakukavam da akakiasatian maghnishnes rom undoblobas utskhadeben saerteshorisho organizatsiebis mer chatarebul klevebs romelits sakartvelos realur surats arasakhos. Მოკავშირეებმა სხვა ოპოზიციურ პარტიებს გაერთიანებისგან ერთიანი მაჟორიტარული სიის შექმნისა და ერთი ოპოზიციური კანდიდატის წარდგენისგან მოუწოდეს. ჩვენს დამასახელებელ შეუიარაღებელი თვალითაც აშკარად ჩანს, რომ მზადდება არჩევნების ტოტალური გაყალბება. არ გამოურიცხავთ იმასაც, რომ სადღაც ქვეყნის გარეთ უკვე დაწერილია არჩევნების შედეგები. ჩვენ სოლიდარული ვართ იმ პოლიტიკურ ძალებთან და ვდგევართ იმ ხალხთან, რომლებიც თვლიან, რომ ქვეყნის გადარჩენა სამართლიან, კონკურენტულ და მშვიდობიან არჩევნებშია. ჩვენ მოუწოდებთ აბსოლუტურად ყველა ოპოზიციურ ძალას თავი დავანებოთ ვიწრო პარტიკულარულ ინტერესებზე ზრუნვას და ყველას ვიწვევთ თანამშრომლობისათვის, კოორდინაციისათვის, რათა გადავარჩინოთ თავისუფალი არჩევნების შანსი საქართველოში.